good. Ჯავში დებით ფულოს რაიონიდან, სოფელი ლიპეცი. ხაზის მარშრუტა დავაგნილია, გზის გამო ყინულია გზაზე. ქუშინაც ჰქონდა თქვენთან საუბარი. საგზაოს ასე ვთქვათ, დეპარტამენტში ჰქონდა საუბარი, რომ უნდა გაკეთებულიყო და არ არის გაკეთებული და კიდე ჩაურჩი ზუსტად იმ ადგილას, სადაც ქუშინი კავშირდებოდა საიდანაც. ლიპეცის ცენტრში, წყაროსთან. მე ვარ გიგი ლანთაძე, ვცხოვრობ ფულოს რაიონის სოფელ რიყეთში. მუშაობ სოფლის ხაზის მარშრუტკაზე, რომელიც ემსახურება სოფლიდან ბათუმში და ბათუმიდან სოფელში მოსახლეობას. დღეს მე მინდა გესაუბროთ პრობლემასთან დაკავშირებით, რომელიც ეხება ამ გზას. ხულო ზარზმის გზას, რომელიც არ არის მოწესრიგებული. ზამთრობით მე ვერ მუშაობ, იმიტომ რომ ჩემი ავტომობილი არ არის მაღალი გამავლობის და აქედან გამომდინარე ცალი ხიდით უჭირს გადაადგილება, რის შედეგადაც ვერ ვემსახურები ბოლომდე მოსახლეობას, რომ მივიყვანო დანიშნულების ადგილას. ეს გზა რომ იყოს მოწესრიგებული და ჩვენ რომ ყველა შეგვეძლოს ნორმალურად გადაადგილება და მოძრაობა, ეს ყველასთვის სარგებლის მომტანი იქნება, გამომდინარე იქიდან რომ უფრო იაფი დაგვიჯდება გადაადგილება, რაც სოფელში მოვიყვანთ პროდუქციას ქალაქში უფრო იაფად წავიღებთ და გავყიდით, გავასაღებთ, ბევრი ტურისტი შემოვა, გვაქვს ბევრი საოჯახო სასტუმროები სოფელში და ხდება შემთხვევები, როცა გზის ვერ გაგრძელების გამო ბევრი ჯავშანი გაუქმებულა სამწუხაროდ. იმიტომ რომ ავტომობილები რჩება თოლში, ტალახში და ყინულში და ვერ მიდის საოჯახო სასტუმრომდე, რომ დაისვენოს ადამიანმა. გზა რომ იყოს მოწესრიგებული, კურორტი გოდერძი იმუშავებს სრული დატვირთვით. დღესდღეობით არც ნაკლებია სტუმარი მომსვლელი, მაგრამ ერთხელ რომ მოდის, მეორედ უკვე უჭირს მოსვლა, იმიტომ რომ ქალაქ ბათუმიდან ეგრო მომოვიდეს, მაგას ჭირდება დაახლოებით 4 საათი და მაგ დროში სხვა კურორტებთანაც მიდის უფრო უსაფრთხოდ და უფრო მშვიდად. მე რაც თავი მახსოვს ამ გზაზე, წესრიგი არასოდეს არ მინახია, იმიტომ რომ ყოველთვის არის ეს პრობლემა. წყალი მოდის შუა გზაში, მოვიდა ერთი ტენდერში კი ფირმა, რომელმაც ეს ძველი ტექნიკა მოიყვანა და რა ვიცი იქ რა მოხდა, ვინმე არ იცის, ჩამოართვეს. ახლა მოვიდა ჩინელები და ყველა იძახდა, რომ ჩინელებსო რა ვიცი ძალით ტენდერი აფერ უნდა მიცე ადამიანს, ეგეც არ ვიცი, რომ ძალით მიცესო და რაღაცაზე დაუმატეს. ახლა ჩამოართვეს უკან და ახლა კიდევ ახალი მოდის და მაგას იმდენი დრო დაჭირდება, რომ რა ვიცი ეს ყველაფერი როდის დამთავრდება, არავინ არ იცის. რომელი კომპანიაც მოდის და მშენებლობას იწყებს, აკეთებს უხარისხოდ, მერე ამან შეგვიქმნა მოსახლეობას პრობლემები, გზებთან დაკავშირებით ახლა ჩამოსულები რაც არის, ძირი გამოღებული აქვს აბსოლუტურად ყველას და ეს მიწები მოდის თავისით ყოველ გაზაფხულზე და წვიმის დროს. ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, რომელიც რა ვიცი სოფლებს უკვე აქ გაჩერება გაუსაძლისი ხდება ამ გზის გამო. მე მიმართავ ადამიანებს, რომელსაც პრეტენზია აქვს მთავრობაში მოსვლაზე, მაინტერესებს როგორ შეძლებს რომ მოაგვარო ჩვენი გზის პრობლემა. იმიტომ რომ ბევრი ხელისუფლება შეიცვალა და ჯერ არც ეს ამაზე არ უზრუნია. ბევრი რაღაცები კეთდება რა თქმა უნდა, მაგას რომ არ დავინახოთ ცოდვა დაგვედება, მაგრამ პრობლემა არის გზა, რომელიც ვერცეთმა მთავრობამ ვერ მოაგვარა აბსოლუტურად.